Bon, on fera plus entendre. Bon, c'est une dresse à quoi contre autre novembre. Bon, tu vas me rouler chez toi. Tegi problema are hiperactivoba uratrebis deficiti bavshtan 10 წლის ბავშვი. ეხლა ჩვენ თქვით რომ ამ დროს მისი უშუალო გარემო დედა მამა ვიღაცა ვინცა ყოველ დღე და ყოველ წუთას მის მასთან ცხოვრობს და უქმნის ესე იგი საცხოვრებელ გარემო ძირითად ხო ის ადამიანები არიან აი იმ ფსიქოლოგიური აგრეთვე გარემოს შემქმნელები რომელშიც ბავშვი ცხოვრობს და სადაც ეს პრობლემა იჩენს თავს მერე ესე იგი აღნიშნეთ რომ ფსიქოლოგთან ბავშვის დარებას აქვს აზრი მაგრამ ამ შემთხვევაში ლაპარაკი აუცილებლად უნდა იყოს ოჯახის თერაპია ესე იგი იმიტომ რომ პრობლემა არის მთლიანი ანუ ბავშვთან ურთიერთობის გარემოს ქმნიან ოჯახის წევრები ეს გარემო თვითონ შეიძლება აღმოჩნდეს არაადეკვატური ბავშვის მდგომარეობისთვის ანუ საჭიროებს გარკვეულ ტრანსფორმაციას ცვლილებას ურთიერთობის სივრცე ნივთები რომელიც იქ არის არა განსაკუთრებით ის ნივთები რომელიც შემოდის ბავშვის ცნობიერების და მისი მაგალითად თამაშობს ამ ნივთებით ან მისი თამაშის გაშლის ველია აი გახსოვს ხო ვილაპარაკეთ რომ არის კარგი სათამაშო და კონსტრუქტორი კარგი ბრწყალოში ხო რომელიც ჩვენ გვთავაზობს თავის ლოგიკას ხო აი რა უნდა გაუკეთო ამ კონსტრუქტორს ანუ ვავალდებულებ ჩვენ თუ გვინდა კონსტრუქტორთან თამაში ჩვენ ვართ ვალდებულები გარკვეულ ინსტრუქციას მივყავთ რომელიც გარედან ეს არის არა ფანტაზიის და არა საკუთრივ თამაშის მოვლენა არამედ გარკვეული რუკის ფენომენი ხო სადაც უნდა ააწყო რაღაცა იმ ალგორითმის მიხედვით რომელიც გარედან არის შემოსული ეხლა გოგონები რო თამაშობენ ზოგჯერ თოჯინებთან თამაშობენ ეხლა თოჯინაც როცა კარგად დახატული, ჩაცმული, ესე იგი, ყველანაირად მოწესრიგებული თოჯინა არის, ის არ ტოვებს ბავშვის ფანტაზიისთვის, ესე იგი, ადგილს. იქ ყველაფერი უკვე მოცემულია დიზაინერის ფანტაზიის მიერ, არა? და ეს თოჯინა დომინირებს ამბებს. რატო თქო, გვაიძულებს ვეთამაშოთ ისე, როგორც ის არის, ესე იგი, რა პრინციპებით კომუნიკაციის და თამაში, ამ თოჯინაში ჩადებულია კომპეტენტური დიზაინერის რომელიც ბავშვი ფსიქოლოგი წარია მოდროს უთო ხდება კონსულტაცია ცხადი ბავშვი ფსიქოლოგი და ასე თოჯინო ჩვენ ესე იგი ფაქტიურად თვითონ გვეუბნება რა უნდა ესე იგი როგორ უნდა მოვექცეთ ხო ზოგჯერ ადამიანებს ეკრიან ხო ზოგიერთი ადამიანი ესე იგი თავაზობს აპრიორი უკვე წეს გარკვეულს არა რომლითაც ჩვენ უნდა ვიურთიერთოთ მასთან ესე იგი ის არ გვიტოვებს რაღაცა ვარირების კომუნიკაციის ესე იგი რაღაცა არა მორგების შეხვედრის აი ორი სამყაროს არა რაღაც ერთმანეთთან გათვალისწინების და სახეცვლილების არა ანუ შემოქმედების კომუნიკაციის შემოქმედების და ტერიტორიაზე გასვლის საშუალებას ასეთ კომუნიკაცია არ გვიქნება. Ну, მაგალითად, უნივერსიტეტის ლექცია. ო, ესე იგი, პირდაპირ ლექტორი რასაც გეუბნა, ეს კომუნიკაციას ადგეს. შეკითხვა მომეცით. შეკითხვაც არის აბსოლუტურად ისე მოწესრიგებული ფორმით, არა? და როგორ წესი, როგორ ლექტორი თulis იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რომელიც არის თუ სტუდენტი თვლის, რომ რაღაც სხვა კონტექსტი მისთვის საინტერესოა, ის შეიძლება იგნორირება მოხდეს, იმიტომ რომ ეს არ ეხება ჩვენ თემას კეთოს. ამასობაში სტუდენტის თვალსაზრისით ეხება. არა და არც კი ინტერესებით, რატო სვამ ამ შეკითხვას? რატო ფიქრობ, რომ ეს შეკითხვა რა აკავშირებს ამ შეკითხვას, აი იმ თემასთან? რაღაც ორიგინალური შეკითხვა. მე ვერ დავაკავე, იქნებ ესე იგი, იმის მაგალითად, რომ ჩვენ შევიდე ცოცხალ დიალოგში სტუდენტთან, ხო? და ჩვენი საკუთარი თვალსაჩინო გავიფართოთ, უნდა კომუნიკაცია ყოველ საფაქტოა. ჩვენ მიყვებით ხოლმე რაღაც წეს,
ai rucazul arsebul ces, romelis gamoritav social comunicat. Ehla bașul rodesa tuteer tops nifteb. Ara, es nifteb, mistris, misi samparus natrili agret. Ure ai mze ik, ai ure pahkma. Uta, sejdi, șegrdzneba sitposi, ahkma, o, anu. Psihicuri funcție bere chartuli, garemos ahk. Es ari erti tipis stabeștileba, ceven snobel. Meore tipis stabeștileba, robori iari ismse, ceven armosa. Anu meditație. O, am șef, ce am zeare, reclamă, ta șef, se da, maga, mi-aș fi odat armovit gine, se potut armovit gine. Așa ce îmi trebuie să îmi zem, așa dar are garda ce mi s-a putari tăuș. Anu, ne varm ze. Îmi toro, ne tu vac vizualuri, dar mo să facem zis, ne tu mac segrd ne băsit fost, tot ce dar mo să mă tu cuma meditația, an helo vani a câtul ce o vând de așa. O mi s-a paru și îmi tu itam. Es is tuiton. O să te mi s-a paru are iar amar tot ce mi și. Aramet, ce mi se uli, ce mi se grăzne, ce mi mgomare oba, ganțo, uznate o intruză. Asta ce am fost, e soar me, ehla, garemo, hteba me, roța garemo, hteba me, im garemo, ce el vezi, ahli, etos, haide pe. Ese, e sa garari garemo, aramet, e sa ari garemo sa, da ce mi se arsebuli, se gând obișnuiți, am care moșe să fac, nici chiar moment când doba ceuș. Ai amis șeful, amit o roșie mega, șeful ne băsta să interesul, o să expresionul, magat impresionul, sau să porme bie, amis tamașis care mo care tăci. Ese găse ce am făcut și ara, își care mo a xdeva ce mișina gând natrili da me. Daudi var gadavat gildebi tamashob garet, magram es garet tamashia. Es ari shinagani tsarmosakhvit samparos gasla im garemoze, romelis magalitats sakh. An otakhis ragats kutkhia, romelis bavshos. Ekhla deda ro midis da uvagebs satamashob. Es apokalipsis. Rato, itoro. Es arari fizikuri garet. Da, ești nimtebi, fizicurat da sa la kefeliare. Dole, oveli ești nimte, arit armomadgenloba, mișina da, sivceși, ragața, samparos, romli, șenarciuneba, da, gagrzeleba, tamașis, măcar, da, ce el vezi, ahit tamaș. Si am duhet și ești tamaș, iar arit, sa da, seriozul, rame, rasat, cuia, sa e tot adameani, sa se bucă, ara, se mocne de. Sa sroașene, arhitecturii, divi, absolut. Magalitat, cikas robakete, pară, tarifon, mi s-a gana kete bine, bafu, sos, veceau, te robor gake, tot tihi s-a gana, dat minte. E sa are absolut tot. E sa la pară că are gare moze, cueni și nagani sulieri, domare obemis, gașlis, temaze, la pară. E sa, e sa, mi se și nagani domare obemis, sahši, cuvelgan, are gașlis. Amitom, ehla, ari nivtebi, romelic arșemodi sam tamaș. Magali tam tamași meșeva, rogut bavs, tam cildes, tkvac, kalmista, imitoruz raketa. Da, ar dam cildes tepsi, am culci, ehla, me ure dreșeva, tepsi emolba. O tamaș. Anu, șero ugurec, nivtebs, es nivtebi arabi. Am nivtebs, ak, armomat genluba, mișina gan, samparoși, rogorc, ara nivtebs, da nișneps, ruka. Arame simbol. Romel cine a să facă, să capșilebs, care mo fizicul realizează. Reari meditație. Echla, rogor mușau, scoat am care mo. O bafșu scăvă. Reari meditație. Meditație, ce mi se practici, dar are gan marteba, nu rasați meva, că meditație pe atasă. Ce mi gan marteba, ce mi hedua, ce mi, asta tot cod miza. O, მე ვუძახი მედიტაციას, ასწორებ ამ კონტექსტიდან გამომდინარე, ნივთებში ფიქრების აღმოჩენას. ეხლა ნივთებში ჩვენ შეიძლება აღმოვაჩინოთ ორი ტიპის ფიქრი. აი ბავშვი რო თამაშობს ნივთებში. ერთი, არა,
თვითონ კონსტრუქცია საგნის ის ფიქრი რომელიც ჩადო ამის დიზაინერმა, აი რატომ ასეთი ფორმა, რატო ასეთი ფერი, თქვათ რატო ასეთ ფრაჩე, აი რატომ გააკეთა ასეთი სახელური, არა? ანუ კონსტრუქცია არის მისი აზროვნება, დიზაინერის აზროვნება. ამ ჭიქაზე მედიტაცია არის გაშლა კონსტრუქტორის აზროვნება. აჰ ო დამახვა, შეგრძნება, ხო, შეგრძნებაც კონსტრუირებული აქვს, რომ მე რო კიდევ ხელს, მე უნდა მქონდეს ისფოს განცდა, რა რაღაცა სიმყარის, რომ არ გამივარდება ჭიქა. ხო, ესე იგი, აი ეს განცდები შედის დიზაინში, ჩემი განცდა. ესე იგი, ეს რა არის? ეს არის ფიქრები, რომელიც ჭიქა, რომლითა ჭიქა მესაუბრება მე. ანუ მელაპარაკება კომუნიკაციაში შემოდის და ამ ფიქრებს მე მაგრძნობინებს, გრძნობებია, ხო შეგრძნებებია, ხელს ვიდებ, ხო რაღაცა ვსვამ, ასე შემდეგ და მეორე მხრივ მაყურებიებს, იმიტომ რომ ვიზუალურად ხედავ. ამ ასე იგი, როცა მე ჭიქას დამაკავშირე, არის ვიზუალური კინესთეტიკური ასოციაცია. ვიზუალური ხედავ, კინესთეტიკური გრძნობ და პლუს რა, ლოგიკური აზრობრივი, რატომ თქო, უნდა დავინახო კონსტრუქცია. ეს წრე არის გეომეტრიული ფორმა, რა ფორმა. ხო, ესე იგი, რატომ ეს ფორმა და არა სხვა? ანუ ციხის საქმე უბრალოდ ახმა კი არა თვალით, არა მე კონსტრუქციის დანახვაც არის. ესე იგი, ვიზუალური ახმა, კონსტრუქციის ახმა თვალით არ ხდება, ტვინით ხდება. ხო? და კინესთეტიკური ახმა კიდევ ხელს, არა, ტუჩი რაღაცა, ზოგი ჭიქა ცხელია, ჩართ რო ჩასხავ, ტვალს ტუჩებ. ზოგი ისე არის, რომ არ იწოდებ. ესე იგი, უამრავი შეგრძნებებია ჭიქასთან დაკავშირებით, რომელიც არის კონსტრუქციის კონსტრუქტორის მეჩადება. თქვა, თუ კონსტრუქტორი წვიანია, მაშინ ყველა შეგრძნება არის მისი დაპროექტება. ის მაქსიმალურად იტოვა. თუ კონსტრუქტორი საკმაოდ თავისუფალია თავის კონსტრუქციაზე, მაშინ ბევრი რა მისთვის გაუცნობიერებელია, რა გააკეთა. უამრავი მხატვარი. მხატვარი რო ხატავს, არ ესმის რა ხატავს. არა, ნამდვილი მხატვარი, დიდი მხატვარი. ხატავს იმას, რასაც ხატავს თვითონ. მაგრამ მხატვრობაშიც არის უამრავი მიმართულება, ინტუიტორი მხატვრობა, ხო, ესეთი თავისუფალი მხატვრობა. როდესაც მე სწორედ იმიტომ ხატავ, რომ რაც დაიხატება, ის მე მასწავლის რა მაქშინია. მაჩვენებს რა, რო არ დავხატო, მე არ ვიცი რა სამყარო მაქვს შეგნიდა, იმიტომ ხატავ, რომ აღმოვაჩინო. აუ, ნახატე არის საარკე ჩემი. ხო? იმიტომ ხატავ. ასეთ შემთხვევაში ვერ ითქვი, რომ ნახატი კონსტრუირებულია ცნობიერად ხატვრის მიერ მისი პიროვნული შემოქმედება. ვერ ითქვი, იმიტომ რომ ესე იგი, მისი ქვეცნობიერი მუშაობს აქ იმავე დოზით, რაც თვითონ ხატავ. ანუ ეს არის ესეთი, არა? თავისუფალი ხატვრობა, ამ ისიც არის, არა, თქვა პოეზიაც არის ეგეთ. გეწერება რაღაც სიტყვა. არის სერიოზული ფილოსოფოსი პოეტები, რომელიც ყოველი სიტყვა არის რეფლექსიის შედეგი. როგორც ესთეტიკური შეაღობრივი და არის პოეტები, რომლის ლიტერატურა არის შედეგი ქვეცნობიერი ინტუიციის. მაგალითად ასე ისამბობდა, ხო, ცნობილი არის მოცარტი ამბობდა, რომ მე კომპოზიტორი არ ვარ. ესე იგი, მე მესმის რაღაცა ხმები. მე ამას წერ, ესე იგი, ნუ ძალიან კარგი განათლება ჰქონდა, ცხადე მუსიკა კომპოზიტორი ცინვალი იყო. ამიტომ მე შემიძლია დავწერო და გავუკეთო რა, ინტერპრეტაცია და ესე იგი, გავშალო ინსტრუმენტებზე, მაგრამ მელოდიკა, რიტმიკა, ძირითადი მუსიკალური ფრაზები ზოგჯერ ორკესტრირებული. არა, მე უბრალოდ მესმის და სასრაფოთ უნდა ჩავწერო, მაგრამ ეხსერება კარგი ხოთო ძალიან. ერთხელ რომ მოისმენდა რამე მელოდია, ზუსტად ესე იგი შეერგო ამის გამეორება. ამ ნიჭმა მას მისცა საშუალება თავი შინაგანი კომპოზიტორის მიერ დაწერილი სიმფონიები გადაეტანა და ვინ არის ამ კომპოზიტორი ძნელი სათავე? მოცარტი ამბობდა, რომ მე არ. ეს რა, ეს არ ქვეცნობიერის მუშაობა. აქ ვერ იტყვი, რომ შენ აკეთებ ყველაფერს თვითონ. ხო, იმიტომ რომ საერთოდ შემოქმედება უცნაური რამეა, რა. ახლა ზოგი ფილოსოფოსი თვლის, რომ შემოქმედება იმ შემთხვევაში არის ნამდვილი, თუ მასში იხსნება ჩვენთვის ჯერ არ აღმოჩენილი
აღმოუჩენელი რაღაცა შინაგანი მოქვე ცნობიერ შეძახით, ხო? ჯერ გაუცნობიერებელი, ან უფრო ზუსტი სიტყვა, ხო? ჯერ გაუცნობიერებელი რეალობა, რომელიც თავს რო იჩენს ნაწარმოებში, არა? მაშინ მე ვსწავლობ რას ვატარებ ჩემ თავში. თურმ და ვინ ვარ, არა? ესე იგი, ვინ ვარ, რო გავარკვიო, უნდა გავარკვიო, რა არის ჩემში, ჯერ კიდე ჩემი არ აღმოუჩენელი, რაც აქტიურია, შემოქმედია, არა? უნდა რეალიზაც ამ ნაწილს. და მე ხშირად ამის უფლებას არ ვარ, იმიტომ რომ მე ვარ დიქტატორი. არა, საბჭოთა მოქალაქე ყველა ეგეთი, ხო, ავტორიტარული ვარ ჩაკეტილი რუკაზე, არ ვაძლევ უფლებას. ჩემ შინაგანა თვალით უხილავს სამყაროს, ან ძალიან ცენზურია პირველად. თვით ცენზურა. ჰიპერაქტივობა თვით ცენზურის საკითხი. ბავშვს არ აქვს თვით ცენზურა ჰიპერაქტივობა. ხო? იმიტომ რომ ის ცენზურა მას აწუხებს, რაც არის სკოლაში, სახლში, ურთიერთობებში, რა. ანუ ყურე მისი აი ეს ქვეცნობიერ ცუდი სიტყვა მიმოს. გაუცნობიერებელი ჯერ ბავშვისთვის და მშობლისთვის. ბუნება ბავშვის არის შეზღუდული. და ის მას კი ის ძალიან აქტიურია, ძალიან შემოქმედებითია. მას უნდა თვით რეალიზაცია ბუნებას, არა? და ჩვენ კი ვცნობთ იმ ბავშვს, რომელიც არის ცნობიერი ბავშვი. და იმ ბავშვს, რომელიც ჯერ არ ვიცნობთ ვინ არის, ვუკეტავთ შესაძლებლობას, ასე ვთქვათ, გამოხატული. და ვთვლით, რომ ის მეორე ბავშვი არის, ესე იგი, შხელის შემშლელი პირველი ბავშვისთვის. ეხლა წარმოედგინე მოცარტს ასე რო ეფიქრებს. შენ რაღაცა სიმფონიებს რო მიწერა, ესე იგი, ვინ მოგწამის უფლება? რო ეთქვა თავის ბუნებისთვის, ხო? სიმფონია მე უნდა წერო და არა შენ. არა, ესე იგი, ჩემ მე უნდა რედაქტირება გავუკეთო, ცენზურაში გავატარო და ბოლდებს მე უნდა დავწერო და მე თუ ესე იგი შენ მოგეცი, ის მაშინ მე სადა ვარ თვითონ და მე ვარ თავარი აქ. ანუ ეს არის საკუთარ თავისადმი ეგოისტური დამოკიდებულება, როცა ერთი ნაწილი არა მეფობს და დამარჩენი ნაწილები დაჩმორებს. ხო და ჰიპერაქტიულ ბავშვში ეს ასე არის. იმ ხო, იმიტომ რომ ხშირად ჰიპერაქტიულია ბავშვს ყავს ინტელიგენტი მშობლები, რომლებიც მას ექცევიან თავისუფლად, დემოკრატიულად. ამიტომ მას არ აქვს მექანიზმები თვით დათრგუნვა ბავშვს გაუმუშა. იმიტომ რომ ეს მექანიზმები მშობლიდან მოეხლა. მე თუ მშობელი საბჭოთა პოლიციელი ვარ, მაგალითად ედუარდ შევარდნაძე, რომელიც საბჭოთა მილიციელი იყო, ხო, იმ გააკეთა კარიერა. ან მასთან თანამშრომლობ, არა, მე მაქვს ესე იგი, ინტუიტორი, ზოგჯერ გაცნობიერებული, არა, სრულიად გასაგები ცოდნა, როგორ დავთრგუნო ყველანაირი, ასე ვთქვა, ჩემში, არა, ფიქრი იქნება, თუ განწყობა იქნება, თუ განცდა იქნება, თუ რაღაცა, არა, რაც კომუნისტის ფიქრები არ უნდა იყოს. და არ შეესაბამება საბჭოთა ადამიანის იმას, არა, რა არის. ასეთი ადამიანი ჰიპერაქტიული ვერ იქნება, ვერასოდეს. მაგრამ თუ შევარდნაც ეპოქაში რაღაც ოჯახი, სადაც უსმენენ ჯაზს, მაგალითად, ღამე ჩუმჩუმად უსმენენ რაღაც იმას, არა, ვოის ოფ კანოვერის ხმას, არა, და ასე იგი რაღაცა ლიტერატურას კითხულობენ, რომელიც სამიზდატია და ასე. და ესე იგი, ეს საბჭოთა ცენზურა, არა, მათთვის არ არის მისაღები და ისინი ცდილობ, ესენი ჰიპერაქტიული ხალხი. ესმის, ხო, ამიტომ პოსტსაბჭოთა საქართველოში ჰიპერაქტიული პრობლემა პოლიტიზებული. ეს გაცნობიერებული არის, რომ პოლიტიზება რეალურად პოლიტიზებული. ანუ ევროპელი ჰიპერაქტიული ბავშვი და ქართველი ჰიპერაქტიული ბავშვი, ეს არის ორი სხვადასხვა შემთხვევა. ესმის, აბსოლუტურად გავ. მაგრამ ქართველი ჰიპერაქტიული ბავშვი არის პლუს. რატო? იმიტომ რომ ეს ის ოჯახია, რომლის ასე ვთქვა, ჩიგნით ერთი შეხედვით, არა, ბავშვს არ აქვს გამომუშავებული ეგოისტური თვით დათრგუნვის მექანიზმი, თვით ცენზურა. და მეორე მხრივ, არა, ესე იგი, ის ვერ იტანს ცენზურას გარედან
აი სენსორებიც არის ჩვეულებრივ რა წესები მოქცევის ოჯახში რა რაღაც ელემენტარ რო ახლა დედა ფიქრობს რომ ახლა 10 წლის არის და სკოლაში თუ არ ისწავლა და თუ დაჭდა და ამ იდიოტ მასწავლებელს არ უსმინა და მერე არ უპასუხა ნიშნები არ მიიღო და ნორმალური ის არ მიიღო არა კარიერა გაუკო როგორ უნდა იარსებოს პროფესიონალი ვერ იქნება არა ესე ეს არის ჩვენი შფოთვები არა აი ამ მარაზმატული სამყარო შესახებ რომში ჩემ ბავშვი დაიღუპებ თუ ცენზურა არ გამოიმუშავა თუ ავტორიტეტად არ ცნო სკოლა რომელიც ავტორიტეტი კი არა რაც ნაკლებად აქვს მას ყურადღებას მით უკეთეს იმიტომ რომ სკოლაში შანს არ გიტოვებს რომ პიროვნება გაქვს სამწუხაროდ სკოლა იქ მასწავლებელიც უბედურია რაც უკეთეს მასწავლებელია და ინტელიგენტია მით უარესი მისთვის, იმიტომ შეჭამს განათლებით. ხო? ამიტომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა ყოფიერების და რუკაზე არსებობა. აი რაღაც მოწესრიგებულ სამყაროში. ეხლა რო დაუბრუნდეთ მედიტაციას, ხო, ესე იგი, მედიტაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ბავშვი მედიტირებს როცა თამაშობს. ჰიპერაქტიული ბავშვის მდგომარეობა არის მისი მედიტაციური სივრცე. რამდენად ვიცნობთ მის მედიტაციას. აი მისი მედიტაციის გაცნობა ჩვეულებრივ შეიძლება, როგორც ეხლა ორი ბავშვი რო თამაშობს. არა, რაღაც სიმბოლურ თამაშებს თამაშობს, ეხლა იატაკი თქვა შეიძლება ოკეანე ამ ბრძოლის ველი იყოს და ასანთებს დადებენ და ის ასანთები ჯარისკაცები და მთელი ბატალიები ხდება იქ. ეს ორი ბავშვი გადასარევოდ უგებს ერთმანეთს. და ამ თამაში ძალიან სპონტანურები არის, იმიტომ რომ პირველ ბავშვს მეორე ჭირდება. იმიტომ რომ ის რაღაც ახალ რაღაც ვარიანტებს თავაზობს ამ თამაშით გაგრძელება. რომელიც ძალიან საინტერესოა. და იმას კი ესჭირდება, რატომ? იმიტომ რომ ორი პიროვნების შეხვედრა არის ამ ბატალიების ეს თითქმის მახაფარადაა. ხო, ესე სადაც ორი ესე იგი მახაფარად მე მგონი ამას აღწევს ბავშვის თამაშს. ორი ბავშვი თამაშს ხო. ეს რო არის, რა ქვიან, ერთი გვარის ორი ფრთის ბრძოლა და კრიშნა რომ მოდის და ეხლა ეს ბავშვები ერთმანეთს ეუბნება, ჩვენ მეგობრები ვარ და რატოვებს ერთმანეთს, ხო? და კრიშნა მოძეუბნება, ეს ხოლო თამაშია და რეალურად იქ არავინ არ ყდება, ანუ სიკვდილი არ არსებობს, არსებს ეუბნება და ესე იგი, ეს ბავშვები განაგზავნენ ობობანას, ხო, რომელიღაცა იგებს ამ ობობანაში, რომ მეორე დღე შეპირიქით მოხდეს, ხო? ესე იგი, მოგება წაგება აგრეთვე სიმბოლურია, იმიტომ რომ თამაშის ელემენტია და არა რეალური, ხო? ესე იგი, შენ თუ თამაშის სივრცეში შედიხარ, შენ იწყებ მედიტაციას მასთან ერთად. იმიტომ რომ შენ ხარ მისი ფიქრების სივრცეში. არა სადღო ფიზიკური ატაკზე თამაშ. არა, არა რაღაც ასანთებთან გაგსაქმე, არამედ მედიტაციის სივრცეში. და ამდენად შენ იცნობ ბავშვის შინაგან. ამას უბრალოდ დედი კომოვა. უი ეს რამბავია, დიდ წოცხს აიღებს და აპოკალიფსის მოაწყობს და ვეღარ გაეშენი კრიშნა საწყალი უყურებს რომ ვაი დაიშალე სამყარო. აღარ არის ესე, სად გავშალო ჩემი ესენი არა ფიქრები და სად დავატაკო ერთმანეთს ესე იგი კრიშნა პატარა ბავშვია რომელსაც უნდა რომ ვიაი თამაშოს დანარჩენ ბავშვებს ომობან. რეალურად ეგეთი რამბავია. ხო და დედიკო ამ ღმერთსაც ესე იგი მოцоცხავს კარგად ჩადებს უკუჩი ამ ბავშვების ათამაშოებსაც ხო და რა არ ესმის რა საქმე ეს რა არის ეს არის ცენზურა ფიქრებზე აზროვნებაზე არა შინაგან წარმოსახვევებზე შემოქმედებით უნარზე ბავშვის არა რეალური ცენზურა რომლის შედეგად ბავშვი გრძნობს რომ არამცნობას ვერ გაუგეს, არამედ დედა უცხო. იმიტომ რომ დედა ვერ არის მედიტაციური სივრცის, მისი შინაგანი გრძნობების, ფიქრების, ინტერესების ნაწილი. დედა გაუცხო, мама გაუცხო. დედას ურჩევნია იატაკი იყოს დალაგებული და ეს რო ეს იატაკი არის მახაფარად სივრცე, ამას ვერ ვერ ხედავ. და რეალური მახაფარადაა. ნამდვილი
ეგ არის ზუსტად, ხო? ხო, ასე რომ ესე იგი ეს უდიდესი ფილოსოფიაა, ეს არის ნამდვილი ყოფიერება თამაშის სივრცე. რატომ და ყოფიერება ის არის, აი რა სულიერი სივრცე. და არა ნივთიერი. და ნივთიერი სივრცე შეიძლება ყოფიერებად გადავაქციოთ, მხოლოდ როდესაც ვიწყებთ მედიტაციას. ანუ ნივთები რა ფიქრებთან არის დაკავშირებული და რა ფიქრების განსხეულება, რა ესთეტიკური პრინციპების განსხეულება, რა ეთიკური პრინციპების განსხეულება. თითო ნივთი არის ფიქრი, ეს ვიცი. როგორ ფიქრი, ვისი ფიქრი? ხო, ესე და ასე შემდეგ. ესე იგი, აი როგორც კი მედიტაციას ვიწყებ, ჩვენ შევდივართ ყოფიერ, ანუ სულიერ საქართველოს მედიტაცია არ ხდება, ამიტომ გვენგრევა თავზე ქვეყანა. ჩვენ არ გვესმის რა გვემოდი. იმიტომ რომ არ გვესმის ვისი ფიქრები, რა ფიქრებია გაშლილი, რა ფიქრებს შორის ხდება ბატარეა, რა განზრახვებს, რა სქემებს, რა პროექტებს შორის. ამას ვერაფერს ვერ ხდება. ჩვენში პოლიტიკა არის ნივთი, რომლის მნიშვნელობა არ გვაქვს. განივთებული პოლიტიკა, მატერიალიზებული პოლიტიკა. და ნამდვილი პოლიტიკა რა არის? უხილო. და არის დაკავშირებული მედიტაციის უნართან, ასე იგი მნიშვნელობები დაიჭირო რა თითეული პოლიტიკური მოთამაშის რა ასე ვთქვათ მსახიობის როლი აღმოაჩინო და ერთმანეთისგან გაარჩიო თეატრი და ქუჩა და მიხვდე რომ თეატრში როცა თეატრი ქუჩაში გამოდის, ის ცდილობს რომ თავი მოგაჩვენოს, ასე ვთქვათ, ფიზიკურ რეალობად, მატერიალურ ან სოციალურ რეალობად. და შენ ვეღარ დაფიქრდები ამ შემთხვევაში, რომ ეს სცენა. ესე იგი, ნამდვილი თეატრი არ გვატყუებს. ხო, იქ რო შევდივართ, ვიცით, რომ ეს მნიშვნელობა და სიმბოლო და სისტემაა. და იქ ოტელო დესდემონას არ აღრჩობს. არამედ ეს დახრჩობა არის მხოლოდ მეტაფორა, რომელიც მე უნდა გავიგო, რა მნიშვნელობა ასე იგი ვიგრძნო და ესე იგი შექსპირის ტექსტში შევიდე და გავიგო ბოლომდე მისი ტექსტი გაშლილი სცენას. ეს თეატრი. როცა ჩვენ ვშლით პოლიტიკას, ესე იგი ქალაქის და სახელმწიფო სცენას, მაშინ ჩვენ ვატყუებთ მოსახლეობას. იმიტომ რომ ესე იგი ეს პოლიტიკა თეატრი არა. პოლიტიკა იწერება სრულიად სხვა კანონით, ვიდრე თეატრი. და გაშლა ამ პროექტ პოლიტიკური პროექტების სახელმწიფო ხდება აბსოლუტურად სხვა მეთოდებით. და პოლიტიკას რატო ვაპარავ, იმიტომ რომ ნუ დიდი თემაა, მაგრამ ჩვენი ურთიერთობა ბავშვთა პოლიტიკა და ჩვენ ბავშვთან ურთიერთობასთან ურთიერთობაში უნდა ქონდეს პოლიტიკა და როცა ეს პოლიტიკა ეს არ უნდა იყოს თეატრი. გესმის, ხო? იმიტომ პოლიტიკის კანონები ბავშვთან პოლიტიკა რა არის? მოწესრიგებული მენეჯმენტი ერთ სახლში ცხოვრების ადამიანი. თუ პოლიტიკა თეატრია, ეს არის ტყუილი. მაშინ ვატყუ. მაგრამ უნდა ქონდეს ნამდვილი თეატრი ოჯახში. ადრე იყო ხოლმე, ხო? ყველა ოჯახში იყო ამ ესეთი იმების თეატრი, მარიონეტების ჰქონდათ, ამ ფიზიკურად თამაშობდნენ. ეს კულტურა იყო და ძალიან სერიოზული კულტურა. და უნდა იყოს ნამდვილი თეატრი, სადაც ჩვენ ვასახიერებთ როლებს, რომლის მნიშვნელობის გაგება, გააზრება, განცდა საჭირო. იმიტომ რომ როლი რა არის? როლი არის ის, რაც მე მაძლევს საშუალებას ვიგრძნო სიტყვა, რომელსაც ვთამაშობ. იმიტომ რომ დრამატურგია. მე ვხდები სიტყვა. და რო ადამიანს ეგრეა რა, ღმერთი სიტყვა. ღმერთმა თქვა და იყოს ადამიანი და გაჩნდა სიტყვა. და ჩვენი ესე იგი ცხოვრება არის რა, როლური ქმედება. რომაც უნდა გავაცნობიოთ, იმიტომ რომ ამ დროს ჩვენ გრძნობს, სწავლობთ რა გარკვეულ დრამატურგიულ ნაწარმოებს, რომელიც ღმერთმა შექმნა. Ну, ღმერთს ვეძახ. რეალურად დრამატურგი. თო უფრო ზუსტი დასაქმება.
მან შექმნა და ჩვენი როლი უნდა ასე ვიყოთ იდენტიფიცირებული როლთან, რომ გავიგოთ ტექსტი. Არა, უნდა ვიყოთ არა მარტო კარგი მაყურებელი სცენის, იმიტომ რომ მაყურებელს თავის ფუნქცია აქვს, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მსახიობი ასახიერებს ტექსტს, ცხოვრობს სიტყვას. მისი სხეული ქიანა სიტყვა. ვის სიტყვას და რა ტექსტებს ასახიერებს ბავშვი. და მისი განსახიერება თეატრია, ოფიციალური, ლეგალური. თუ ეს არის გაურკვეველი სივრცე, მაგალითად ცხოვრება, სადაც ჩვენ ისე ვახშობთ ქალები კაცებს და ქალები კაცებს, ესე და კაცები ქალებს, რომ ამის მნიშვნელობა არ გვესმის, იმიტომ რომ ეს არ არის განსახიერებული სცენა. და მნიშვნელობა და სამყარო მედიტაცია და არის რა, ფიქრების განზომილება და არა ნივთების და ქმედებების. ხო? ჰიპერაქტიული ბავშვი არის რა, უქონლობა თეატრის, უქონლობა ხელოვნების, ესე იგი სივრცეების არჩენ, სადაც მან შეება არა მარტო ითამაშოს, არამედ გაიაზროს რას თამაშობს. არა, ბავშვის ნახატთან ურთიერთობა ბავშვის ერთია ხატვა და მეორეა აი ამ უკვე აპრიორი დახატული რაღაცასთან, რაც მან დახატა ურთიერთობის ცოდვა. რითი განსხვავდება უცოდინარი ადამიანის მიერ რაღაცა ისა, ნუ ხატვაში გაურკვეველი ადამიანის მიერ დახატული ნახატი და მხატვრის მიერ დახატული ნახატი, რა განსხვავდება? იმიტომ რომ როდესაც მხატვარი ხატავს, ის აკეთებს რეფლექსიას. ორი ნაბიჯი უკან შეხედავს, ხო, რა დავხატე. მერე ფიქრობს, არა, ცდილობს ამ სამყაროში, რომელიც გაიშალა ტილოზე, ესთეტური გაცნობიერებას, არა ფორმალურ, ფილოსოფიურ გაცნობიერებას, ყველანაირს, არა. მერე მიდის და ისევ რაღაცას ძებს. ბავშვი უკან ნაბიჯს არ აკეთებს, ის რეფლექსიას აკეთებს. ის ხატავს და მორჩა. და ძალიან მნიშვნელოვანია რა დახატა ამის რეფლექსი. ანუ ნახატთან, როცა ბავშვი დახატავს, ამ ნახატთან არის საჭირო მუშაობა, რომ ბავშვმა აღიქვას რა დახატა. იმიტომ რომ რაც ბავშვმა დახატა, ეს არის ენა, რომელზე და ჩვენ გველაპარაკება, ესე იგი რაღაც შინაგანი სამყარო, და ამ ენას უნდა მოსმენა და გაგება, რა გითხრა. აი, იმიტომ ბავშვის ნახატი სპონტანურია. თუ ბავშვი ხატავს რაღაცას დავალებით, არა, და უნდა რომ კარგი ხატვარი გამოჩნდეს, მაშინ ის სტანდარტულ რაღაც, მაგალითად, გაგრელი ბავშვები ყოველთვის მიხატავდნენ ხოლმე, ესე იგი 93-14 წლებში რომ დაიწყე რა მათ ამუშაობა, ორი პალმა ნავი შუაში ზღვა და ეს ყველა ბავშვი ერთეგი, იმიტომ რომ ეს მე აღმოაჩინე რომ ეს იყო რაღაც ძანცული, რა სიგარეტზე იყო რაღაცაზე ისა და თან მოეწონათ, ესე იგი ეთქვა კარგად დახატული დიზაინი იყო და ყველა, მაგრამ მეორე სესიაზე, მესამე სესიაზე, მეათე სესიაზე იწყებოდა ნამდვილ ხატვას. როცა ბავშვი იმას კი არ იმეორებს, რაც რაღაც შაბლონია, რა. ბევრჯერ დახატული და ამიტომ თან კარგად ასრულებს მისი აზრით, არამედ ნამდვილად ხატავს და თერაპია იმაში კი ამდგომარეობს, რომ ვახატიოთ, იმაში მდგომარეობს, რომ ვამუშაოთ ნახატთან, რომელიც მან დახატა. გავაცნობიერებინოთ სხვა ბავშვებმაც, რომ შეხედონ მის ნახატს, მან რომ სხვა ბავშვების ნახატს შეხედონ. ჩემი მეთოდი არის, შეიძლება კარგი იქნება, რომ ეს გააკეთო ნახატებთან. ჩემი მეთოდი არის შემდეგი, იცი რომ რახან მედიტაცია არის ნივთებში, რაღაც მოვლენებში, ფიქრების და განცდების აღმოჩენა და რუკისა და ტერიტორიის შეხვედრა, არა, რუკა და ტერიტორიის მუშაობა. ესე იგი, მაშინ მუშაობა ნახატთან არის რა, ნახატიც, ასე ვთქვათ, რაღაცა ნივთია, რაღაც მატერიალური რაღაც ის არის, არა სხეული. და საჭიროა ამეტყველება მისი, როგორც ამეტყველდება დრამატურგიული ნაწარმოების სცენაზე. ესე იგი, უყურე, ჩვენ შეიძლება ვალაპარაკოთ მზე, ვალაპარაკოთ ზღვა. რატო? იმიტომ რომ ლურჯი ფრინველი, არა, არის ძალიან კარგი მოდელი
იმისა თუ რა არის ეთოსი. გასაოცრად თო ეთოსი რაც არის, ეს არის სულიერი სივი. ეხლა ჩემი მშობლიური სახლი, არა ოტელი, არა მშობლიური სახლი, ეთოსი. რატო? იმიტომ რომ ამ ჭიქით ბებიას ვამბა. და მე ამ ჭიქით სითბოს რომ ვიღებ, ეს მისი სითბო, ჩაის სითბო, გემო, ეს მისი გემო, იმიტომ რომ უყვარდა ასეთი, თქვათ, ისაა რა, ლიმონათი თქვათ, ხო? აი თვითონ ამზადებდა ხოლმე, ხო? ხო, მეც რომ მოამზადებ, გავხსენებ და ვიგრძნობ, მე იმ არომატს გრძნობ, იმ განცდებს, იმ შეგნებს, რომელიც მაშინ მქონდა. ანუ ეთოსი მეტყვე. ოტელში არაფერი არ გათხოვებს, რა, ესე იგი, უტყვის ვირცხე. ხო და ჩვენ თუ და რეალურად ნახატი, არა, ნამდვილი, არა ის, რომ ჩაბლომდება, არამედ რაღაცა აი მართლა შიგნიდან რაღაც ამოსული, არა, რომ როდესაც ბავშვი ხატავს დიდი ხანი, ვატყობ, რომ ინტერესია. სხვადასხვა თვითონ იღებს ერთ ფანქარს, მეორე, არა, ესე იგი, ანუ რა, სერიოზულად მოსწონს, რასაც ახერხებ. აი ეს ნახატი ეთოსია, მაგრამ ეთოსმა უნდა იმეთქვეს. ერთ-ერთი მეთოდი, ესე ჩემი, ასე ვთქვათ, მიგნებული ის არის, არა? ვალაპარაკო, ესე იგი, ნახატში ყველა ელემენტი. მაგალითად, სახლის ეს ფანჯარა, რომელიც განსაკუთრებული. რატო? აი სხვა ფანჯრები პირობითად არის დახატული. ეს ფანჯარა არის გამოკვეთილი. ხო და ვინ ცხოვრობს აქ? ამ ფანჯრიდან რა ჩანს? ეს ნახატზე არ ჩანს რა ჩანს იმ ფანჯრიდან. ხო, იმიტომ რომ ბავშვის ნახატი, იცი, ბავშვი 100 ჯერ მეტს წარმოიდგენს, ვიდრე დახატავს. ნამდვილი მხატვარი რასაც წარმოიდგენს, ცდილობს მთლიანად დახატოს, არა? მთელი თავი შინაგანი ხატი წარმოადგინოს ნახატს. ბავშვის ნახატი ფრაგმენტური, ამ ხატის ფრაგმენტი. მისთვის ეს გასაგებია. არა, იმიტომ მთელი დანარჩენი, ასე ვთქვათ, ეს შინაგანი კონცეპტუალური თუ რა ქვია, კოგნიტური ხატი მისი, არა, მისთვის ასე თუ ისე გასაგებია. მაგრამ მთლიანად კი არ ხატავს, ხატავს მხოლოდ ელემენტს. და ამ ელემენტიდან ჩვენ გეშტალტზე უნდა გავიდეთ, თუ ბავშვთან მუშაობთ. ხატვარი ხატავს გეშტალტს. ის მთელ სამყაროს ათავსებს ნახატს. ბავშვი ვერ ხატავს გეშტალტს. ბავშვი ხატავს ელემენტს, რომელშიც მე თუ არ ვიცი რა გეშტალტის ელემენტია, მე ვერ ვხედავ რა დახატავ. ამიტომ ვალაპარაკო. აი მაგალით ერთი მაგალითი შეგვიძლია გითხრა, რა, რომ პატარო გოგონა 6 წლისა 94 წელს დამიხატა გაგრე გოგონამ დამიხატა ესე იგი ქალი ბუნებაში რაღაცა ისეთი ის არის ტყეში თუ ბუნებაში გაყვალული ბილიკი, ძალიან ლამაზი ბუნება, ასე უამრავი ყვავილი, მდედო, არა, ზემოთ მზე ანათებს, არა, იქ ჩიტები არიან, ისე დაფრინავენ და ულამაზესი ქალი, რაღაც ძალიან ლამაზი ფერადი კაბა, საყურეები, ესე იგი პომადა, რაღაც პატარა ლამაზი ჩანთა უკავია და მიდის. ესე იგი, ეს ნახატი ვაჩვენე იმებს, რაღაც ამერიკელები იყვნენ ჩამოსული და იყო გაეროს რაღაც ის ორგანიზებული შეხვედრა დევნილი ბავშვების ნახატი. და ეს ერთი ფსიქოლოგი ქალი მოვიდა ამერიკელი და მეუბნება, ეს დევნილი ბავშვია, მე მეკითხა, ხო დია გაგრელი, რამდენი წლისა? 6. რა კარგია, ბავშვი გადარჩა პოსტტრავმატული სტრესი. აი წავიდნენ, ხო ხედავთ იქ რა ნახატი მართლა, რა ბომბები რაღაც. ჩე ამ ბავშვის ნახატი გადასარევიანია რა. მაგრამ კონტექსტი ფართოა გაცილებით ვიდრე ეს ნახატი. და მე ვმუშაობდი ამ ბავშვთან დიდი ხანი და ვალაპარაკებდი ამ ნახატს. და რა ვალაპარაკე, იქვე ტექსტად ჰქონდა, მაგრამ ეს ტექსტი იმ ქალმა ვერ დაინახა, იფიქრა და ნახატს რო შეხედა, ეხლა ტექსში რა წერია, ხოლმე? ეს ამ დედა და ის ძალიან ლამაზი. ეს კაბა უნდა, ესე იგი, ლაპარაკობს, რომ მე ვარ ძალიან ლამაზი და მე დედიკოს უნდა მოუხდე. ეს ყვავილები ლაპარაკობენ, რომ ჩვენ ძალიან ლამაზები ვართ, იმიტომ, რომ დედიკოა ლამაზი, მისი კაბაა ლამაზი და თუ ჩვენ მოუხდებით
dedicos cabaze, ese geam lacheps, mașine zalian la mazicra, zeam vopslo, mevanate poepe, și mitoro israda la mazia, camuchtes, da cavala, da, huelam, da inahos, esilam, eho, silamaze, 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 ovel element. Echla, meve, kithev, geora, mačacu, tito, silamaze, rasa. Ara, eto, silamaze, oil galda, ragacas, gulis, hops, da, me armis. Rogo, bat nu dată, așa. Ama s-a axna girdeva, si la mazi ambops rotu, dedico la mazi ikneva, izgadar ceva, imtoro, am mindorze, hva e hma, ismis romis, da i gomia, da tu dedico la mazi ikneva, da o pe la mazi, romeli me omari aireps, topsta, esrist, oia dedico, da dedico dami grundeva, cotxalu. Rari, esari, gadar ceva, care ați văzut că dar ce nu e, dar că dar ce nu e, într-un man ipovna silamazi funcție. Estetica, nahadis, are dațu, paușuistuis, ro dedico că dar ce sot. Într-un man svertar mă udgeni, rogoșeva, vinme, mai o stopi, ai sad la ceasa prevulma, da, aset silamaze, se slovo stoi. Deci, orari, se sari, picrebis aghmochena am shemtkhovashi ragat lakhebshi ragat formebshi romel turme dedi kho sei meditatsiuri shamparo erti romelis unda gavshalo da gavidet am shamparozo bavshvis nakhatis analizot ese ik imaleba uamravi ra mara ese ik imitoro im panjridan ekhla es realgumi sakhlia da ცხინვალელი ბავშვის დახატულია იმ ფანჯრიდან მერე მე დავახატეა იმ ფანჯრიდან რა ჩანს ის რა დაფარულია ამ ნახატზე იმ ფანჯრიდან კარგი არაფერი არ ჩანს ომის კადრი და ეს რო ხატავს სახს ამით ომის კადრები აქ იგულისხმება მაგრამ ის რო ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფანჯერა იმიტომ რომ იქ თვითონ არის და იქიდან იყურა და იქიდან რა ჩანს ეს არის წამყვანი განწყობა მთელ ამ ნახაში. Არა, ამიტომ სხვა ფანჯრები პირობითად არის დახატული, არა და ეს ფანჯარა ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია. ჯერ ერთი ფანჯარა სიმბოლოა საოცარი. მეორე ფანჯარა სიმბოლოა არა მარტო გარეთ, არამედ მის შინაგან სამყაროში. იმიტომ ფანჯარა ჩვენ გვეუბნება, რაზე ფიქრობს ეს გოგონა. ხო, რა ფიქრობს იმაზე, რასაც ხედავს. Dar რასაც ხედავს არის საშინელი ტრავმა მისთვის. Ხო? აქ და გამომდინარე, ესე იგი, რომ ხედავ, რომ მარტივი არ არის ნახატთან მუშაობა. Და ნახატთან, ესე იგი, დაბრუნება ბავშვის, როგორც ავტორის, ერთად რეფლექსია, ერთად ალაპარაკება, ეთოსად ქცევა, ნახატის და მხატვრობის, ეს არის ფსიქოთერაპია. Და თან ძალიან კარგი კომუნიკაცია ბავშვთან. Და მის სამყაროში შეხვდა. Შენ ეთამაშები, ნუ აი იმ გაგები, მახაფარადას გაგები. ეთამაშები ბავშვს არა იმ აზრით რომ ესე იგი იგრძნო მისი სამყარო და იყო მის შინაგან სამყაროში. Არა, იმიტომ რომ ჩვენი შინაგანი სამყარო ხშირად განფენი. ჩემი სახლი, ჩემი შინაგანი სამყარო, ჩემი ეთოსი. Ara, nu zogier ce întoarci, tu hrușov care are. Ese, stumare romodis, ara, manunda icodes, da, igrzunos, ro, is, otahși, că iar și uite, ce am să am paroși și eu. Tu am otahși, cu el apeli, are ce mi, a să-l tocă proiecție, ce mi și nadar, da, e procesul primitivului situa. Am să-l tocă, tu rari si proiecția, că e de sacit haurea. Tu mera gata să-l rova, că te, isa, că te-l proiecția, ce mi Ara, da, ეს შემხვედრი პროექცია, ეს პროექცია არ არის, ეს არის დისკურსი. ეს არის ემოციური გაცვლა, ეს არის ფიქრები. ფიქრები გარეთ არის მოთავსებული. მე თუ ჩემი ფიქრი გარეთ ვერ ვიპოვნა, მე შეიძლება დავკარგო. ჩემი ფიქრები გარეთ, ну, მაგალითად, ჩემი ჩანაწერები, თქო, თუ რაღაც ჩანაწერი. ჩემი ნახატებია თუ ხატავ რაღაცას, არა? მხატვრის სახლი არის მისი ფიქრები გარე, მისი შინაგანი სამყარო გარე. Არა, ამიტომ მე აქ პატეჟებ ხოლმე ბავშვებს მოსეს სახლმოზეუმში. Იმიტომ რომ შინაგან სამყარო ჩვენ ეთოსში ვართ.
და ბავშვები უცებ აღმოაჩენენ ხოლმე, რომ ეს უბრალო სახლი კი არ არის, არამედ ეს ის არის, რომელშიც ისინი თამაშობენ. ეს არის თამაშის სივრცე. ანუ მათი შინაგანი წარმოსახვითი სამყაროს არა, ამ შემთხვევაში ხატვარი ამას აკეთებს პროფესიულად, არა და დახვეწილად, ანუ მისი შინაგანი სამყაროს წარმოდგენა აი ამ სივრცეში, რომელიც არის მისი სახლ-მუზეუმი, ანუ ეტოსი, რომელიც მუდამ ცოცხალია, იმიტომ რომ შინაგანი სივრცის მოცემულობა. ეხლა ირაკლი იყო აქ ჩარკვიანი, აი მანამ ის ტრაგედია მოხდებოდა თვითონ ირაკლინმა ვენათესა და ნუ თავის მშობლიურ მუზეუმში მოვიდა, იმიტომ აქ მისი ნათესავების ბებიის, არა ბაბუის სხვა პორტრეტებია, დადიოდა ჟანდი დაკვირვებით უყურებდა. ეხლა მე მიყვირს, იმიტომ რომ მილიონჯერ ყოფილა და სწორედ ნაცნობი ასე დაკვირვებით რას უნდა. მერე მითხრა ძალიან საინტერესოა, იციო დათო გახსენებო ჯი. განა არ ვიცი, როგორ არ ვიცი, მაგრამ იცია ცოცხალს რომ შეხედავ, ისე იგი იცი ნოსტალგია მქონდა, იმიტომ რომ მე მჭირდებაო რაღაც ამის რაღაცების გახსენება და მოსე სამყარო მეხმარება და ირაკის, იმიტომ რომ ჩემი სამყაროა. ეს ის არის, რომ სადაც მე გავიზარდე და სადაც ვარ. რას სოციალურ ბავშვების ჯგუფი მყავდა, რაღაც საუბრობთ იმ ოთახში და ირაკლი დადიოდა, ისე დიდი ხანი გაჩერდა რაღაც უბრალოდ და აკეთმერე ოთახში და მერე გამოვიდა ჩვენთან, დაჭდა და ირაკლი ირაკლის უბრალოდ გოქტორიდეს და უყურებდა და მერე ამბობდა აი ეს სურათი, აი ეს არის ეს სურათი, ისე აქ ის არის, აქ ეს არის რაღაცა. იგი ჩაერთო ამ ჯგუფში და აი თავის ფიქრებში შეგვიყვანა და თავის სამყარო რა და ზუსტად ამაზე ვლაპარაკობდი, რომ ძალიან ადეკვატური იყო და ესე გიყურე, აი ირაკლის შემოსვლა ამ სახლში, თავის ფაქტორი სახლში არის რა? არის მედიტაცია. ანუ ნივთებში ფიქრების გამწყობების, არა რაღაც აგნებში, ნივთებში ნახ. თუ ნახატის ყურება მედიტაცია არ არის, ვერ ხერხებ. თუ ნახატი იქ არის და არა შენში, ეს სამყარო ვიჩი გამორიცხულია, რომ შენ შეძლობ ნახატის ახთმა. ესე იგი, ყურება, იცი რა, დაკვირვებით, აი პროფესიონალ მხატვარის, სხვა მხატვრის გამოფენაზე რო არის, რას ხედავს? ცი თავის თავში გარე, თავის თავში გარე გრძნობს. ესე იგი, ის მხატვრის მიერ ემპათიური ხდება მისი ნახატის მეშვეობით, იმიტომ რომ ნახატი გვაგრძნობინებს იმას, რაც არ არის ფიზიკურად იმაზე ფურცე, მაგრამ სიმბოლურად არის. რა არის მისი გრძნობა, მისი შინაგანი სამყარო? ნახატი ეთოსი. ო, ჰიპერაქტიული ბავშვი არის რა? ბავშვი, რომელსაც არ კვეთრი დანაკლისი კომუნიკაცია, ემპათიის, ესე იგი შინაგანი სამყაროში თანაცხოვრების. არა, ეხლა ბალეტი უყურე, ჩვენი მოძრაობა ფეხებით, ფეხები ვთქვი და ესე შეგეუბნები ეხლა და ესაა ჩემი ძალიან ძველი მეტაფორა, ყველა სტუდენტმა მეტაფორა კი არა, ნუ ხსნი ხოლმე მოძრაობის არს და ყოველთვის მყარავ. ესე იგი, პლაგიატის პრობლემა ძალიან სერიოზული პრობლემა საქართველოში, პოლიტიკური პრობლემა, იმიტომ რომ ეს არ არის პიროვნული პრობლემა. რაღაც ჯგუფი მყარავს ყოველთვის ადამიანების, არა, რომლებიც არიან ნუ ფაქტიურად აგენტურა გავლენის პოლიტიკურ. რაღა, რასაც ჩვენ ინტელიგენციას ვეძებთ, ჩვენ ქურდი ინტელიგენცია, რომელიც ვერაფერს ვერ გწევს, რომელსაც მედიტაციის უნარი არ აქვს, რომელიც არ ფიქრობს. და ამიტომ ის რომ რაღაცა თქვა სტუდენტთან, ეხლა იცი რა, როცა იუნგს უყვები და ფროიდს უყვები, ამაში ახალი აფერი არ არის. ეს არის გადაღეჭილი 10000 ჯერ კარგად ძალიან მონელებული
ესე იგი კარფერი ახალი არ არის. ანუ შენ თუ გინდა იყო ორიგინალური, არა, უნდა ორიგინალური იყო და როცა ვერ ახალ პარავს. და პარავ როგორც ანტერეს. პარავ ისე, რომ შენ გაძლევს სუსი თავის ფაილს. ეხლა მე რო გელაპარაკებ, ეს სახელმწიფო მუზეუმია. საბჭოთა დროს აქ არ დაყენებული ბუნებრივი მოსასმენი აპარატი. და ყოველი სიტყვა, რომელსაც მე აქ ვამბობ, არა, ეხლა ვიწევ და ის, მაგრამ რო არ ვიწევ, არა, მე მხვდება რაღაც გადაცემაში, რომელიმე ჩემი კოლეგას შესვლა. ყოველი სიტყვა. ესე იგი, ეს ის აქ ხო არ არის, ეხლა როცა კლიენტთან მუშაობ, არა. ეხლა ვიცი, რომ კლიენტი არ იწევს დიქტოფონს, მაგრამ სუმეჩკა დევს იქ. რა, ეხლა თუ უნდა დადებს აქ მაშინ ახლო ტელეფონს და კონკრეტულად ჩაიწერო. ხო, ხედავ რო არის. არა და მთელი საუბარი მასთან არის, ასე ვთქვათ, მოპარო. თავიდან მოდი. და გაჟღერებული სხვადასხვა გადაცემებში, სხვადასხვა კოლეგების მიერაც. რა არის სუსის ფაილი? რომელიც ურიგებს თავის, ასე ვთქვათ, აგენტებს, არა, გავლენის, საზოგადოებრივი გავლენის აგენტებს, არა, ეს საბჭოთა მეთოდია, ცხადია და გამოდის, რომ სუსი მე მებრძვის და რა. იმიტომ რომ გავლენის აგენტი არის და ყველა გავლენის აგენტი. ამას ხო სტალინი ამბობდა, რომ ყოველი მეორე უნდა იყოს ესე იგი კაგების აგენტი. ხო გასულ და საქართველოში 600,000 იყო ოფიციალურად აღრიცხული აგენტური კაგები. მაგრამ ყველა ხო არის პრევი და ვინც არ არის ის მტერი. ესე იგი ვის უნდა მოპარო ბაცო? აგენტი აგენტს ხო არ მოპარავს, რა? ესე იგი აგენტო უნდა მოპარო. ვიღაცა სხვა არის. ეს სხვა აღარ არის, ასე ვთქვი. მე მგონი მარტო ვარ. დარჩენი თუ რაშია საქმე, ესე გესმის ხო? ამის ატანა შეუძლებელი. აი მე რომ მგონია რომ ინტელიგენტია, რაღაც ოჯახი ვიცი, რაღაც ჰოპ, ჩემი ტექსტი. მეორე გადაცემაში მეორე ესე იგი ისა, თან როგორი ტექსტი იცი, რომ შეუძლებელი არის, მომიტო სიტყვებიც კი გამეორება. და აი საათი რომ აქვს ერთ გადაცემაში საათიც კი ეკეთა ეგე. თან დემონსტრატულად ზემოდან და აი ასე ესე იგი კამერის იმაში. ესე იგი მეუბნებოდა რომ დიახ შენი ტექსტი. იმიტომ რომ მე ამას შეეწვა მომკურნალს. ხო. ესე იგი ეს რა ეს ხო ნიშანია ჩვენი სამყაროს, არ ხო? ბავშვი და კაგები, საინტერესო თემა. ბავშვი და პოლიტიკა, ბავშვი და ტელევიზორი. ბავშვი და მიტი, ბავშვი და ოპოზიცია და ესე იგი ის ხელისუფლება. ბავშვი და გაუთავებელი ისტერიკა ტელევიზიაში, რა თემაა? ბავშვი და საზოგადოება, მშობლების, მეგობრები, ვიღაცები რომ ურთიერთობები, რომელიც არ მშობლები. რამდენად ცოცხალი, რამდენად ადამიანი, რამდენად ეს ურთიერთობა ტერიტორიაზე შეკვეთრა. და რა ვუკავს. რამდენად შავსია და რა ჩავი. ხო? ბავშვი ცხოვრობს სამყაროში, რომელიც არის კაგებისტური, გაგიჟებული, აგრესიული. ხო? ესე იგი, მკვლელი, იმიტომ რომ სიკვდილებს ხედავს. და სახლის ღრევა, თან ძირ გამომთხრელი არა რომ რაღაც ორმო გააკეთეს რაღაცა იქ ესე იგი კედელი დაანგრიეს არა ესე იგი სპეციალური ძირ გამომთხრელი იცი რა 10 წლის ბავშვი ახლა შტერი არ არის არა რაღაცები ეს სახაცხოვრებელი ეს ყველაფერი ილექება ილექება ეს არის მისი ცხოვრების განზომილება რა დაუშავე ჩვენ იმ ბავშვი რატო უნდა ცხოვრობდეს საგიჟეთში საც არ არის საერთოდ ნორმალური უთები. და ჰიპერაქტიობა არის ამავე დროს მისი პროტესტი. ხო? ეხლა სიარულს დავუმოდოთ. აი სიარულმა მიმიყვანა ესე იგი ჩვენ სამყაროს. იმიტომ რომ აქ დავდივართ ყველანი, არა? სიარული რა არის? ყურე აი იმ გაგებით რომ ვიზიდებს ეხლა აი მედიტაციური გაგებით, არა? ქუჩაში რომ მედიხარ, დადიხარ ფიქრებში. იმიტომ რომ ერთი სახლი სოა ძველი უბანი, ხო? ერთი სახლი, თქვა ფრანგი არქიტექტორის აშენებული, მეორე გერმანელის, მესამე იტალიელის, ხო? და ასე შემდეგ, ესე იგი, თითოეული ოჯახი უკვეთავდა რაღაცა
ეთოს, რომელიც მისვე სხვა ადრე ხომ ის კი არ იყო კომუნალკები, არამედ იყო სახლები დაკვეთით კეთდება, ხო? ესე იგი, დაკვირვებული თვალი ამ ფიქრებს აღიქვას როგორც ესთეტიკის ფიქრებს და ჩვენ ვცხოვრობთ ამ ფიქრებს. არა, ამიტომ სახლი ფიქრებია და დასშემო ხოყურა გადავაადგილდებით ფიქრებში. ესე იგი, ადამიანი დადის ფიქრებში და არა ფიზიკურ გარემოში. თუ ის გადაადგილდება მხოლოდ ფიზიკურ გარემოში და არ მედიტირებს, არსადაც არ დადის. უყურე ის გადაადგილდება რუკაზე და ტერიტორიაზე ერთ ადგილას დგას. ხო? ტერიტორიაზე გადაადგილება როგორ გამოიხატება ჩვენ ფიზიკურ გადაადგილებაზე, თქვათ ფიზიკურ სამყაროში, რუკა. ხო, საერთოდ. როცა ტერიტორიაზე გადავაადგილდები, რას ვაკეთებ ამ დროს რუკაზე? ხო? ეს არის ბალეტი. ესე იგი, საოპერო ბალეტი არის ადგილი. სადაც ადამიანები, როდესაც შეუძლიათ მედიტაცია, გადაადგილდებიან შინაგან სულიერ სივრცეში, აი როგორც ბავშვის თამაშის სივრცე, რა. ისე როგორც ისინი მოძრაობენ ტერიტორიაზე. ამიტომ ესე იგი, სცენა და სცენაზე ბალერინა მაგალითად არა, ნორმალურად ვერ გადაადგილდება. იმიტომ რომ ის ცდილობს არა არეკლოს მოძრაობის ის ტიპი, რომელიც ხდება შინაგან, ასე ვთქვა, ტერიტორიაზე, არა, სულიერ სამყაროში გადავიდა და დაფრი. მაგრამ ფეხებს იმტრევს, იმიტომ რომ შეუძლებელია იფრინო ფიზიკურ სამყაროში. მაგრამ ესე იგი, რომ აჩვენოს, როგორ გადაადგილდება ადამიანი რეალურად, არა, კაცობრიობა მოიგონა ბალეტი. არა, იქ დახტიან, დაფრინავენ, რაღაცა ტრიალებს აკეთებენ და ეს საოცარი სპირალური არა, რაღაცა ესე იგი მოძრაობები, რომელიც ადამიანის შეეული ამისთვის საერთოდ არ არის მომზადებული. არა, რამდენი შრომა გჭირდება, რომ შენმა შეეულმა ისწავლოს ფრენა, საოცრება. და შენ ბალეტი არის ნამდვილი მოძრაობა ადამიანის. ჩვენი სამშობლო, საიდან ჩვენ ვართ, და დედამიწა ჩვენ სამშობლო არის. ამბობენ რაღაც ედენია, ხო? რაც განსაკუთრებული ადგილი. იქ ჩვენ ასე ვმოძრაობთ. და ესე იგი, როცა ჩვენ ბალეტს უყურებთ, ეს არის ნოსტალგია. არა, რეალური მოძრაობის ფორმის რაღაცა გამეორება ამ რუკაზე, არა? ამიტომ სიმბოლო არის, არა, აი ნამდვილი მოძრაობის სიმბოლო. ეს არის ფეხი. ესე იგი, ძალიან საინტერესო არის, იცი? ბავშვის ახლა არავერბალურ ენაზე მოგადავიდეთ, არა? დედა, ესე იგი, мама აკვირდება ბავშვის მედიტაციურ სამყაროს, მარტო კი არა. რა მედიტაციაში არის მისი სხეული? აი ჩვენ ვუ ჰიპერაქტივობა. აქ ძალიან ბევრს დადის. რატო დადის ბევრს? იმიტომ რომ იქ ერთ ადგილს დგას. როცა ბავშვი მოძრაობს შინაგან სივრცეში და ჰიპერაქტივობა არის დეფიციტი შინაგან სივრცეში მოძრაობა. იქ ჰიპერაქტიული კი არა, პასიური. ამიტომ არის ჰიპერაქტიული. ესე იგი, როდესაც ბავშვი იწყებს მოძრაობას შინაგან სივრცეში, ის ხდება ბალერინა. ну гаатанте мишо. ხო, ისე. ხო, ანუ მისი სიარული ესთეტიკური ჯდომა ესთეტიკური. უყურე, მისი სიარულის ყოველი ნაბიჯი გამოხატავს მის შინაგან მდგომარეობას. შეუძლია ბავშვს სიარულში, მანერებში, პოზაში, აი ჭამის მანერაში გამოხატოს შინაგანი სამყარო. თუ შეუძლია, ეს ჰიპერაქტიული არ არის. არ შეუძლია. ამიტომ არის რა არის აქედან ამოცანა, ესე თერაპიაში მდგომარეობს, ბალეტზე წავიყვანოთ. შეიძლება პირდაპირ მიშოვოთ, შეიძლება გადატანით. არა, მიშოვ რა მიშოვობით, ყველა მიშოვობით ეს უნდა იყოს ბალეტი. იმიტომ რომ ჰიპერაქტივობა არის სხეულის ზედმეტი აქტივობა. იმიტომ რომ ეს აქტივობა არის გარკვეული კომპენსაცია შინაგანი, ესე იგი, უაქტივობის და ერთ ადგილზე დგომის და სტაგნაციის.
ის ეძებს რაღაცას, რასაც ვერ ხოლმე. გესმის ხო? ამიტომ როგორ გავხადოთ მისი მოძრაობა, ქმედებები, მედიტაციები, რომელიც შეესაბამება გარეგანი შინაგანს და შინაგანი გარეგანს, რომელშიც მოცემულია ადამიანური ეთოსი. როცა ყველა ნივთი ლაპარაკობს, აირეკლება შინაგან სამყაროში. როცა როგორია დედიკო მის შინაგან სამყაროში. ძალიან საინტერესოა, ხო? შენ ხარ, ესე იგი, შენი ხატი მასში, ეს უკვე ფსიქოსინთეზი, ამაზე მე ვიაპარაკებ, დღეს უბრალოდ აი ვარო მნიშვნელოვანი. კი, კი. ესე იგი, მისი ხატი შენში არის ალტერები. ხო, ალტერებო ძალიან ბევრნაირად ხმარობენ ხოლმე ფსიქოლოგები, მაგრამ ეს ჩემი დახასიათებაა. ესე იგი, უყურე კოგნიტური ხატი ბავშვისა დედაში, მისი ალტერები ბავშვის. ის შენ რო გიყურებს, ეძებს თავის თავს შენში როგორ ალტერებოს ეძებს. ესე იგი, რატომ? ცი, როგორ მიყურებს დედიკო? როგორ ხედავს დედიკო? როგორი ვარ მე დედიკოსთვის? როგორ მაფასებს? კარგი ბიჭი ვარ თუ ცუდი? ის შენ რო გიყურებს, თავის თავის დანახვა უნდა შენში. როგორ ხედა, ანუ ანტერეგო, ესე გიყურეს, მიეცი საშუალება შეხვდეს თავის ალტერეგო. იმიტომ დიდი ინტერესი. როდესაც ადამიანი არ მნიშვნელოვანი ფიგურა, არა, მამა, დედა, მასალები, რაღაც არა, ვიღაც ახლობელი, რომელიც ცხოვრობს და ეს უბრალო რაღაცის ადამიანი არ არის, არა? არამედ მნიშვნელოვანი ფიგურა. ჩვენ ყოველთვის ვეძებთ ჩვენ ალტერეგოს მათში. ეს არის ფსიქოსინთეზის არსი. ოღონდ ნუ ჩემი ხედვა ხადი ახლა. ასე პირდაპირ ახლა ფსიქოსინთეზი არ არის, თუმცა იგულისხმება ბევრი რა ხადი. არა, სტრუქტურირებული ასე რომ ესე ჩემი ხატი მასში ალტერეგოა და ფსიქოსინთეზისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ალტერეგოს სინთეზი. ანუ ესე იგი ამ ალტერეგოს გაცნობა, არა, და მართვა ბავშმა უნდა მართოს თავის ხატის შენში. როცა შენ მართავ მის ხალხს და არაძლევ უფლებას ბავშვს, რომ თავის ალტერეგოსთან კომუნიკაცია ჰქონდეს და შეცვალოს იმის მიხედვით, როგორ უნდა შეცვალოს თვითონ, ეს ურთიერთობა ნამდვილი არ არის. ეს არის ცენზურა. კერძოდ, ჩემი ალტერეგოს ცენზურა შენში. ამაზე საშინელი ცენზურა არ არის. არა, როდესაც მამა და დედა აიძულებენ ბავშვს მიბაძოს თავის ალტერეგოს, ის ალტერეგო დომინირებს მათზე, ვიღაცა ნაცისტია, ვიღაცა ისე იგი ალტერეგო გესმის და მე ეძულებული ვარ მიუბაძო იმ ალტერეგოს, რომ ჩემსა შენში, რომ მივიღო შენგან დადებითი შეფასება. სიყვარული. არა, რაღაცა ღიმილი, ჩახუტები. ხო? მე თუ კარგი ალტერეგო, არა, აი თან მე მძულს ის ალტერეგო, არა, იმიტომ რომ ის მე ვარ, რომელიც ჩემზე დომინირებს. ჩემი არ ესმის, ჩემი განცდები არ იცის, ჩემი სამყარო არ იცის. შეუძლია მხოლოდ მიბრძანოს, არა, რაღაცა იმას ქნას და მე იძული ვარ, მიძულებული ვარ უფროსი ძმა, ხო, რომელიც ფიზიკურად დომინირებს. მე იძულებული ვარ რას მიუბადო. ხო, რომ დედიკოს და მამიკოს ყურადღება დავიმსახურო. კეთილ გაწყობილი. რა არის გამოსავალი? მივცე უფლება ბავშვს საკუთარ პორტრეტთან ჩემში, არა, მითხრას. იცი რა, ეს მე არ მაგალითად ასე მითხრა. იცი რა, აი კი, მაგრამ იცი რა, ეს არ არის ჩემი გამოხედვა, არა. მე ესეთი თვალები არ მაქვს. არა, ეს რაღაც სხვა არის, არა, ესე იგი. კი, ცოტა მგავს, მაგრამ მე არ ვარ. და ვთხოვოთ მხატვარს, რომელიც ცხოვრობს ჩვენ შინაგან სივრცეში, არა, ვიღა დიდ მხატვარს მაგალითად დავპატივიოთ, ვთქვათ, ელგრეკო მაგალითად, რემბრანდტი, გააჩნია რა სტილი უნდა ბავშვს, ხო? რომელი მხატვრობა მოსწონს. ვთხოვოთ იმას, რომ მოდი შეასწორო ჩემში, აი მე მაგერ ჩემი შვილი მიყურებ, ხედავ საკუთარ ხატს ჩემში, რომელიც არ მოსწონს. მე დავუძახებ ხატვარს. ეს ხატვარი შეხედავს ბავშვს დაკვირვებით, ელაპარაკება, მის ფსიქოლოგიას მიხვდება და იმის და მიხედვით გადახატავს ნახატს, რომ ის ნამდვილი ხატვარია.
და ნამდვილი ის არის, რაც შეესაბამება ბავშვის შეხედულება საკუთარ თავზე. ყოველ შემთხვევაში თვალის როგორია ბავშვის ხატი ჩვენში? მუშაობ დამხატვრთან, ვიცნობ დამხატვრთან. ჩვენ ამას გავაკეთებ პრაქტიკულად, ვიმუშაოთ. Ho, ეხლა ესე იგი მნიშვნელოვანი მესეჯები იყო, არა? რომ დასაფიქრებულად, არა? Და შემდგომი სამუშაოს გასაკეთებლად. Ho, ეხლა მედიტაცია მინდოდა დღეს გავაკეთებ, მაგრამ საჭირო მე მგონი აღარ არის, არა, ერთო ისე მედიტაცია იყო. Ho, აბსოლუტურად. Ho, და ეს მედიტაცია ნახე. ესე იგი, აი ჩემ მედიტაციას ხუეთებ და ზუსტად ეს თემაა. არა, ამიტომ ესე პირველივე ის არის. ჩანაწერი ესე YouTube-ზე ჩემ გვერდზე პირველია. პირველი მეორე, ესე მეორე პირველი ჩანაწერი ლექცია. და მეორე თვითონ მედიტაცია. პროფესორ ლექცია და მედიტაცია და მეორე გარჩევა მედიტაციის, რომელიც აგრეთვე მედიტაცია. ეხლა ეს ყველაფერი შენ შეგიძლია აკეთო შენ ბავშვ. მედიტაციაც, მედიტაციის გარჩევაც ეთამაშო, აი როგორც ვაპარავთ, ეხლა თამაში სამყაროს შესვა, მის ჰიპერაქტიული თამაში სამყაროს შესვა არის მის სამყაროში შესვა. სათამაშოები არ უნდა იყოს სერიოზული კონსტრუქციები, რომელიც თავს გახლებენ თავის ლოგიკას და ხო, არამედ უნდა იყოს სათამაშო სიმბოლო, რომელშიც ბავშვი ჩადებს გაცვლებით მეც, ვიდრე ის სათამაშო ესე იგი ბავშვის ფანტაზია. ესე იგი ის არ უნდა მართავდეს ბავშვი. არამედ უნდა იმართებოდეს. კარგი სათამაშოა, რომელიც იმართება და ასახავს ბავშვის ფანტაზიას და არაფერი. ხო? ესე იგი. კარგი, ახლა თუ გინდა თუ შეკითხები გაქვს, ესე იგი რა დასაზუსტებელი? არა, შეკითხები არა, ძალიან საინტერესოა ეს თემები, უბრალოდ ფიდბექივით შემიძლია რომ თქვა, რომ თეორიულად ან რისი პრობლემაც არის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ თეორიულად რაღაცები ვიცით, რომელიც ხავთობით გვინდა რომ ასე წარმართოთ, მაგრამ პრაქტიკაში ეს ხანდახან ძალიან ჭირს. მაგალითად რას გულისხმობ, რომ მინდა მაგალითად ხე გავატარო, ისედაც ძალიან შეზღუდული გრაფიკი მაქვს. და ეს მის კომუნიკაცია ბუნებრივი პროცესია ყოველდღიურობის. და მინდა თქვა, რომ კონკრეტული ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღის წესრიგი მქონდეს, მისთვის დღის წესრიგი ქაოსია. და მინდა თქვა, ერთი საათი გამოყომასთან და მართლა ვეთამაშო, ანუ მართლა გუცხოთ მინდა. ის ამ დროს ამისთვის არის სულ გადაგადებას. ეს რიგი ერთი შემთხვევა თითქოს აი ბავშვის ცხოვრების ორგანიზაციის რაღაცის არის არა ფორმა. რომ აი ეს ჰიპერაქტიული თქვათ მოქმედებები არა იყოს რაღაც მეტად ნოტას რიგებელი, თუნდაც აი ამ რაღაცა წესრიგის შემოტანა არა. და მეორე მხრივ ეს წესრიგი უნდა პასუხობდეს მაშინაგან კომარებას. მაშინაგან წესრიგს. ამისთვის ეს წესრიგი ჰიპერაქტიულ ბავშვში უნდა იყოს მასში. ეს ის ხო? უყურე აქ ჰიპერაქტიული, აქ მოწესრიგებული, ერთ სამყარო. მაგრამ მთელი ყურადღება არის ჰიპერაქტიულ მომენტზე და გასოს ხო წინამძღოლს ვილაპარაკე. დემოტივაცია და აი ხო, ესე იგი, აი ეს სამყაროები, საპოვნელი, ზოგჯერ უნდა შემოვტრიო. ხო, ესე იგი უყურე უწესრიგობას კი არ უნდა უყუროთ. არამედ რომელი წესრიგის უწესრიგობა და რისი ქაოსია? რომელი წესრიგის ანტიპოდია თვითონ ბავშვი მისი უწესრიგო ჰიპერაქტიული ფენები? არის წესრიგი, რომელიც რატომღაც არა არის იგნორირებული და ესე იგი იმ წესრიგის მიხედვით უწესრიგობა, იმ წესრიგის ნეგაცია არის ეს. რო გავიგოთ რა არის ჰიპერაქტიობა, რატომ არის ჰიპერაქტიობა, უნდა ვიპოვნოთ წესრიგი მასში, იმანენტური წესრიგი, რომელიც უგულვებელყოფილია და ეს წესრიგი ხშირად მისი არ არის, იმანენტური თავსმოხვეულია და ამიტომ ბავშვს არ მოსწონს ეს წესრიგი. და იმიტომ არის ჰიპერაქტიობა. ზუსტად, ხო?
მაგრამ მისი წესრიგი რიგი როგორია? Თუ მას ეს წესრიგი არ მოსწონს, აქ რაღაცა რაც მოსწონს. Თორ ყოველ ნეგატიურ ასპექტ, აქ პოზიტიური მიშინა გაზაფხულში. Ესე იგი, შეიძლება თუ რა ჩვენ ნეგატიური ასპექტით ვიპოვნოთ პოზიტიური. Შეიძლება. Რის ნეგაციასაც ახდენს და არა ამას აქ ზუსტად ის რის ნეგაცია, ეხლა რის ნეგაციასაც ახდენს ეს თუ ჩემი შეტანილია ბავშვი სამყაროში და იმიტომ ახდენს ნეგაციას რომ მისეული არ არის. მისეული რა არის საინტერესო? ესე ამას სერიოზული მუშაობა ჭირდება, ემპათიური ამავე დროს, არა ურთიერთობა ნახატებთან, ხშირად ნახატებში ჩანს ნამდვილი მოტივი. ხშირად ეს მოტივი ნეგატიურად ჩანს, არა ფანჯარა, იქ არ არა, იქ ვერ ხედავთ რა ხდება. მაგრამ ფანჯარას ხედავთ. ფანჯარა არის ნეგაცია იმის, შიში იმის გამო. არა? მაგრამ რა უნდა ბავშვს? უყურე, არ უნდა ომ. Da, რის ნეგაციასაც ის ახდენს. Რაც ესე იგი რაღაცა უნდა, რა უნდა სიმშვიდე. ისეთი წესრიგი უნდა, რომლის შესახებ შენ არ აქვს დამოკიდება. რვა წესრიგი მის ხოლმე. მესმის ხო? იცით კიდე რა მომენტია, მაგრამ და ეს წესრიგი მოიტანს ახალ პროტესტს და მხოლოდ გააძლიერებს რას? ჰიპერაქტივობას, თუ ეს წესრიგი არა შენი წესრიგი არ არის შეთანხმებული მის მოთხოვნილებასთან წესრიგი. რომელიც მას სურს, მაგრამ არა აქვს. ან არ იცის როგორ მოიპოვოს ეს წესრიგი. ან მისი წესრიგი და შენ რას თავაზობ, არა? წინააღმდეგობრივია და კონფლიქტური. Da, ეხლა იმ ყველა არ თქვი ნაკურდალ სამყაროზე და იმ ომებზე და იმ საშინელებებზე, არა? სამყარო, რომელში ცხოვრობს, ითხოვს დესტრუქციულ, ჰიპერაქტიულ ქმედებს. იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ნეგაციის საგან. მაგრამ პოზიტივი უნდა ვიპოვოთ, ხო, ესე იგი უყურე, როგორი უნდა ბავშვს, როგორი არ უნდა და რა საპროტესტებს ფაქტობრივად თავის ნეგატიური ქმედებით და ნგრევით წესრიგის და ქაოტური ქმედებით, არა, რა საპროტესტებს, რა წესრიგს აპროტესტებს. ეს გასაგებია, მაგრამ რა ასე ვთქვათ პოზიტიური ინტენცია აქვს მის ჰიპერაქტივობა? რა ესე იგი, რის გამო არის ჰიპერაქტიული, პოზიტივი რა აქ, არა? რასაც ვერ ხედავს და ეძებს. ხო, აი ეს უნდა ვიპოვნოთ და ისეთი ტიპის წესრიგი, ასე ვთქვათ, მის ცხოვრებაში შემოვიდავთ. დავეხმაროთ ჩვენ, რომ მისეული წესრიგი და ჩვენ არ გვინდა პუტინის წესრიგი საქართველოში. ამიტომ ვართ ჰიპერაქტიული. ჩვენ ჩვენი წესრიგი ვიყავით. ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი თავი. არა ჩვენი ტელევიზია. და ასე ჩვენი პრესა. ხო? ვიღაცა მიიღებს. ხო, კარგი.